hold, dalian, mertivit, gehvetevit, rud de mehmaret am tamlebis shedinaze. Ხო, დაგვეხმარეთ მეგობრებო, ბებოს გამოელია მედიკამენტები და თუ სურვილი გაქვთ, თუნდაც ერთი ლარი დაგვეხმარეთ ჩვენ. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვაკეთებთ კეთილ საქმეს, როგორც იცით, ბოლო 3 დღის განმავლობაში მქონდა საქველმოქმედო სტრიმები, მეც პატოსაც და შაკოდებესაც. Შევაგროვეთ გარკვეული თანხა და მივდივართ ვალია ბებოსთან დასახმარებლად ლაგოდეხში. Უღრმესი მადლობა ყველა თითოეულ დონატორს, ვინც დონაცია გააკეთა ამ კეთილი საქმისთვის. ერთი ლარიც გაიმეტა ამ კეთილი საქმისთვის. ვალია ბებოს ესაჭიროება მედიკამენტები და ჩვენ ვალია ბებოს მედიკამენტებსაც მიუტანთ და ცალკე პროდუქტსაც მიუტანთ, რომ ვალია ბებო იყოს ჯანმრთელად და მხნედ იყოს. დღევანდელი აი ესე როგითხრათ ამ კეთილი საქმის თავარი პოზიტივი და ჩემი როგორ გითხრათ მოტივატორი არის პატორა, ანუ უტკბილეს და უმაგრესი ადამიანია და ჩემი ერთ-ერთი სტიმულია ამ კეთილი საქმეებისთვის, რა უყურეს მადლობა მას. ამ საქმეში მეხმარებიან ბიჭები, ალექს მადლობა, დავით მადლობა ძმაო და შაკო და პატო მეხმარებიან რა. ეს ხალხი რო არ ყოფილიყო ძალიან გამიჭირდებოდა, უყურეს მადლობა თქვენ ბიჭებო. Pato da shako arian ukan meore mankanashi da signakshi gavcherdebit da ik gavagzrebt mtlian kadrs da chotas nervilov imito ro es sakme zalian sapasokhisgebloa da ampasokhisgeblobistvis mchirdeba chota mkhnetqopna da amito autsilebat da like-et es video da gamoizrerat arxi rat cheekheba shemdgoms kve signakhitan chagertobit adios. Ხედავთ თქვენ იმყოფებით ციხნახში. რამდენიმე საათი მგზავრობა შემდგომ სულ ცოტა დაგჭა ვალია ბებოსთან მისვლამდე და პატარა ხედითაც დაგვით ულამაზესი ადგილი, ულამაზესი მხარე. ნამდვილად გასაოცარია. რაც შეეხება უკვე ბიჭებს, ბიჭებს აქვე ყავს შაკო, პატო. მოგბრძანდით და მე შემოვლოქცივებ. აჰა, პატო თავის გულს სასწაულს. ალბათ მეგობრებო, მოკლედ უბადას როგორც ყოთ ლავარაკი არ ეხერხება, იმიტომ რომ დაბნეულია ხედიდან არის და რავი უკვე ბევრი რო არ გავატრაკოთ და თან დროშიც ისე ვართ, მგონი დროა. ხა კონკრეტულად რო გავიგოთ მისამართი ზუსტად სამიყოფება ვალიაბებო დავრეკავთ. ნიკა გამარჯობა ძმა, მე წუპაკა ვარ ძმა და შენ დაგიკომენტარე ფოტოზე ისა ვიდეოზე ვალიაბებოს ვიდეო გედო. ხო ვალიაბებოსთან ხარ და ხა მე ჩამოვედი ნიკა ბათუმიდან, ბატონ ახლავს და საყოდენო ახლავს ძმა და მოვდივართ რო ანუ დავილაპარაკოთ რაღაც, დავეხმაროთ მაგ მედიკამენტების იმას რაღაც და ცოდნის კარის შესასვლელთან ვართ, ხო? სკოლის მოპირდაპირე. სკოლის მოპირდაპირე მხარეს ვართ ნიკა და რავი, ხო? ხო. კარგი, ჩემო ძმაო, აქვე გელოდები. ნიკა მოგვაკითხავს ახლა და დროა უკვე ბედნიერებისთვის რა. ესეც ჩვენი ერთ გული გამომწერი. რამდენ ხანი გველოდებოდი? ეხლა ჩავჯექით მანქანაში. ვის ის ბიჭი მოვიდა თვითონ, ვისაც ყავს ეს მოხუცები ჩავარებულები. ეხლა მივდივართ მათთან, გავისაუბრებით რა სჭირდებათ, რა მედიკამენტები სჭირდებათ. გავალთ ქალაქში, შევიძენთ ამ მედიკამენტებს, პროდუქტ შევიძენთ და გავაბედნიერებთ ვალია ბებოს და იქ მყოფ მოხუცებს რა.
მოვედით თანაშრომის ადგილზე და ახლა შევალთ გავიგებ ყველაფერს, რა მედიკამენტები სჭირდება და ყველაფერს ასე შემდეგ, რა ყველაფერს გავიგებ შევალთ ახლა. სხვათა შორის მოხარული ვარ იმით, რომ საქართველოში არა მარტო 1, 2 და 3, არამედ ბევრი TikToker-ი, YouTuber-ი უკვე და Facebook-ის მომხმარებელი აკეთებს ძალიან მაგარ და კეთილ საქმეებს, ასე რომ ბევრმა უნდა ამოძრავდეთ ზოგადად და ბევრმა გააკეთოთ და ძალიან მაგარი იქნება რა. ზუსტად 380 კილომეტრი გამოვიარეთ. აი აქამდე რომ მოსულიყავით. მე და წუბაკა ეს თბილისში და ჩვენ ბათუმ, მე ბათუმიდან, ეს ლანჩხუთიდან და ცოტა დაღლილები ვართ, ცოტა დაღლილები ვართ, რაღაც ნამგზავრი ვართ 1-7 საათს და ეხა დაღლილი ვაფშე არ ვარ. ეხა დროა რომ პოზიტივი თავი. ანუ გზაში დავიღალე, მაგრამ ეხა მომივიდა ენერგია უკვე. თემა უკვე მეორე ვიბადები. ეს ის ადამიანია, რომელსაც პოსტი გაავრცელა TikTok-ზე, კომენტარები იყო, რომ ანუ ფეიქიაო რაღაცო, ესო დადგმულიაო რაღაც და ხო, კი, მეც რომ ნახე, ყველა თქვენ გნიშნავდა, ყველა აბსოლუტურად. და ნამდვილად არა ხალხო, აი ეს ბიჭი რასაც აკეთებს, დასაფასებელია და არანაირი სიცრუე. ხო, მოკლედ შევიტყვეთ ამ ადამიანის საშუალებით, შევიტყვეთ ელემენტარული და არა მარტო ამ ადამიანის საშუალებით, ყველა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა, ვინც მოგნიშნა ელემენტარული კომენტარებში და მოაწყვინა შემომდე ხმა და მე სიმართლეს გეტყვით და წუპაგას მე დავუკავშირდი და გადავუგდე ვიდეო, რომ მეთქი მიდი ამოიქოქე მეთქი და მინდა რომ აი ევროს იმას რა ხვალთ მეორე სახლიდან ახაც რამდენიმე პრობლემა მოყვა და წყალი ხვალთ და ამიტომაც კი მოუტან ერთი კული სწამლება, მაგრამ მინდა რომ გონო რომ შევარემონტო ეს მაღლა ხო ხო მაგას რო გავიგეროთ თქვენ წეხმარებოდით აღარ ვიყიდე რა უშთეს 6 თვის მარაგი წამლები რომ მეთქი ახლა ნადოლს ახლა ხვალ მოვიდა და წამლებს ხო ანუ არა ხო და ანუ ორი ავიდე თორო ორი დათო მიდი მე არ ვარ ხარ და ის ყველაფერი დააფიქსირე თუ რა ძიმე მდგომარეობაა ამ მომენტისათვის მე შეგეძლო გოდი დათუნა აუ თუ შეგიძლია გათუნა რომ შეახედო ხალხს თუ შიგნით მდგომარეობა ანუ ამ მომენტისათვის ძალიან დავივენ იმით რომ ესეთ ძიმე ფაქტს ნამდვილად არ ველოდებოდი. ანუ აქ რო მასალა, ეს მასალები, იმით ამოაზრეს, რომ გარდასრულისთვის სასახლე შეეკრათ რა ერთის თქვი და ეს ძიმე რეალობა არის ამ მომენტისათვის. ხარ როგორ გზნოთ ტელეფონზე მეორე რომ ცოტა ხომ მოგესალმებით დაი ამ ჩემ შვილიშვილებს ვენაცვალე მამარჩინეს გადამარჩინეს იგი კვდებოდი ძალიან ცუდად ვიყავი ახლა მაიც ხო ლაპარაკობ ხო ისევა ხო დავდგები როგორც იქნება დავდგები გავალი ქანა დავდდები მოვალ დავდდები ეგარი ჩემი მუშაობა ეგარი ჩემი მე ვერ ავხედა ვერც გავაკეთებ, ვერც დავრეცხავ, ვერც დავიბან, ვერაფერი. ასე არის. იგეთ მიმა ჩამოვიდა და იმის შემდეგ იგეთ დღეს მეკუთმეთე დღე არის უკვე ისე რამე რომ უფრო მეტად ივა. მიმა რო ჩამოვიდა, ვერცად ვერ წავედი. ისევ დავსველდი ამ წყალში ვიხავდი. კარები ჩამოაგდო კარმა. ეს ლანჩხუთიდან ჩამოვიდა, მე ბათუმიდან ჩამოვედი ჩვენს დასახმარებლად. ეს თბილისში დაგვდა. საერთოდ ვცდილობთ, რომ ესეთ მომენტებში როგორც შეგვიძლია, ხალხი გვიდგას ჩვენს გვერდით და ეხმარებით მსგავსად. ვინც მეხმარება, ვინც იმად ჯანი მოქვს, ეს იმდენი რო ვერ დაძრა, იმდენი ჯანი, იმდენი მადლობა, იმდენი სიხარული ჩემისგან. ვისთან ერთად ცხოვრობთ ახლა ბებო? ჩადუნიანში? აჰა, აქ ვისთან ერთად ცხოვრობ, ხო?
dedam tilița mcavda, mama tilița mcavda, kmari. Eha marto khar. Akhla me da chemi shvili. Ah, shvili. Ek shvili yari chemi patara. Marta gaus iseti mdgomari uba. O, korobzhdno yak da chamgivalda. Pirlat vot tsafemiro in chamgivalda, sadat tsalitsat isukan, vot tsavida irebda. Nilets tvin mdgomare pa mor sartuzero. Kan gaixsna is cherda chamgivalda, vot da debis vot chamgivalda. Simtolet tuliak. Telizam fetsvelokot. Metki muku da ibiti. Ara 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 peri, kida kai aparatit konda mahla. Daro chamoushva es divti chamovarda mere divti asie da biave mikroliari ave miva kare rats ave miva magre su chamovardnili kuda kida kai ara peri aretina imbitsats shemeshinda an kiden agier im khela aparatikonda im khelro isera medar guarda turia esu zarali knebu Mara ikneboda shemeshinda zoro bets aka mekvi aparatu khualga kimi ara ara mbeshinio vai me amasau amas mogu me utari Ari, Biharie romovle, ise biharie, vicot schleb mere, ise rakve, titko sai gadami skastu, kola bi robu davi, rover davi jemda, veram hedan robu davi aneve, cotas da, vajme, tkve ni tirime, tkve genac var. Nasa varlija, anu namdilat rar, ravi video ro nahed, zustat, Uțco ძალიან რავი 30 50 აქ აცეთაგავ და მეც და პატოსაც და ეგრევე რო კომენტარზე პასუხი გამეცი კიდე кай დასხინო მოასწარე თორე წაშალა TikTok-მა ვიდეო ხო რა და და მეორე კი დავდე მეორეც იგივე გამოყენო შანსი არაა რომ ესეთ მომენტში გულთან როგორ არ უნდა მიიტანო ადამიანმა მსგავსი სიტუაცია ზუსტად 3 დღის განმავლობაში აი იმ დონატორებს აი რომლებიც ჩვენს მეგობრებს ჩვენს ძმებს რომლებიც გვერდში დაგვიდნენ და ერთი ლარიც გამიმედეს ამ კეთილი საქმისთვის უღრმეს მადლობა თქვენ და ეს ლამაზი სიტყვები თქვენ გეკუთვნით იმიტომ რომ თქვენ რო არა ჩვენ ამ მომენტისათვის ვერაფერს ვერ შევძლებით ჩვენს დაუბერდებით და ვიღაცის ზრუნვა მაინც დაგვჭირდება რა არა თუ შენ ამას შენი შვილი იქნება შვილი იქნება შენ თუ მეზობელი რა ამიტომ კუიანი ხალხის დათქმია, რასაც დასდესავ იმას მოიმკიო და ყველას მოგიწოდებ ზოგადად და მითხვია და ჯერ ვიტყვი კიდე რომ ჩვენ ვიდეოებს იმითო დებ, ნუ მე ზოგადად ჩემს არხზე საკუთრო ვიდეოებს იმითო დებ, რომ თქვენ მოგცეთ ზოგადად სტიმული იმის რომ კარგი საქმეები აკეთო. და კარგი საქმის კეთება ზოგადად ყველას დაუფასდება აბსოლუტურად ადამიანს ქვეყანაზე რა ამის არის შეკრა შეგაწყვეტინე პატო ვიდეოს დასაწყისშიც თქვი რომ ეს ადამიანი პატო არის ჩემი სტიმულატორი ანუ სტიმული საიდანაც ავიდი ამ კეთილი საქმეების კეთების მე ვაფშე YouTube-ზე ვაფშე არაფერს არ წარმოვადგენდი აი ჩვეულებრივი მაყურებელი ვიყავ YouTube-ის და პატოს ვიდეოს რო ხედავდი აი ამის გაკეთებულისგან მე ორმაგ პოზიტივს და ვივსებოდი და ზუსტად ეს ადამიანი იყო ამას ყოველთვის და ყველგან ვიტყვი რომ ამ ადამიანმა გამიკვალა გზა სიკეთის კეთებისთვის რა და ჯიგარი ხარ ბატონო უბრალოდ მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის მოვა და მართლა რა აი სუდის გაკეთებას წამები სჭირდება და კარგის გაკეთებას ძალიან დრო ჭირდება ანუ ენერგია და ანუ ძალა ჭირდება და თავისი შემართება ჭირდება რა მალიამებო
სხვარული ადამიანი ვზანდები და ფისურებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას ვხედავთ ხოხნად და როგორც შეგვეძლება ყველანაირად თქვენს ბორცში გულოდეთ რა. ბებო, ეხლა რა უნდა გითხრა რა? აი, შენი ოცნება რა არის რა გინდა? აი, ამ მომენტისათვის ყველაზე მეტად რა? აი, რა გსული, ფული მჭირდება ყველა. ჩავთვალოთ რომ იგოცნება ავიღინე. ფული მინდა რომ აი პოლი დავაგოდა, პანერმე შეუცვალოდა, ესეთი რამე ზივარ და ვფიქრობ საიდან. ერთ ფიქრობ, ეს აგაროდი მორჩება, მერე უნდა დამდგე და პენსია ვალაგო, ვალაგო მეთქინე. ან კარები ვიკიდო, ან ისერა ვიკიდო, ან ისერა. მოვა ჩემი შვილი, შვილი და მეუბნება, ბებო, ნუ გეშინი ესენა, შეგენაცვალე ბებო. გულზე მე მეშვება მერე. მოკლედ, მეგობრებო, ამ ვიდეოს ძალიან ბევრი ადამიანი ნახავს ზოგადად, ზოგადად ზარხზე და მინდა გითხრათ ერთი რაღაცა, რა, თვითონ მაყურებელს, მინდა მოგმართოთ. გააზიარეთ ვიდეო და მომიჩნეთ ყველა ის ადამიანი, ელემენტარული ნაცნობი, თუნდაც მეზობელი, თუნდაც თქვენი სადარბაზოს მეზობელი და ასე შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა. გორგია, ნოვა, მომიჩნეთ ესეთი ადამიანები, რომელიც ამ კომპანიაში მუშაობენ და მენეჯმენტს მინდა გთხოვო ერთი რაღაცა, რომ ამ ვიდეოს თუ ნახავთ გულთან მაინც მიიტანეთ. ადამიანი არის აგი ნიკა, პიროვნება, რომელიც პატრონობს აი ამ მოხუს ქალბატონს და ელემენტარული რაღაცაში ხელი წაუკარით და ცოტა შეულამაზეთ აკაურობა, რომ ზამთარში ან წვიმიან ამინში წყალი არ ჩამოვიდეს სახლში რა. და ჩვენმა ბებომ იცხოვროს თვილად იყოს ელემენტარული მონარჩენი მასალები, შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთოთ ის რაც არ გაგიყიდათ და ყრით რაღაც. უბრალოდ, აი, ჩაოლებრივად რა. არა, ძალიან დიდი მადლობები დავჭი. ძალიან რავი, ისაც. შენი ტირიმე. ისეთი მადლობები ვარ. ისეთი რომ მოგლეთ არ ვიცი. სიცოცხლე მაჩუკა. ბებო, ნაკინი გიყვარს ბებო? მილე, უყვარს მხოლოდ მიატნი კანფეტი. ბებო, ნაკინი უნდა მოგიტანო. ამერიკიდან არის ეგეთ შეკვეთა, რომ ჩემ ბაბოსო ნაყინი უყვარდაო ერთხელ ჩემმა მეგობარმა და ნაყინი მიუტანე და ჩემი სახელითო. ხო, ჩემი სახელითო ნაყინი გაო მაგბიჭის პატო თქვა. ოკიდოკი. ოკიდოკი. შენზე ბევრი მსმენია პატო სტრიმებიდან. მაგარი ადამიანი ხარ ძმაო და ესეც საქმეებს რო ყოველთვის გორჩი გიხარ, ჯიგარი ხარ. ოკიდოკის ნათქვამი უნდა ვასრულოთ ბოლოს. ხო, შეჭამ ნაყინს. ერთად ჭამოთ ყველა. ერთად ჭამოთ ყველა. აი, აქ ვინც ვართ, ვალია ბებო, ნაყინები ჭამოთ ერთად. შეთანხმდი? და მიატნი კამეტი. და მიატნი კამეტი. მედიკამენტები ბებოსთვის ერთითვის სამყოფი პლუს ამას ფული მოგჭა და აფუს უკვე დავუმატებთ პირდაპირ თანხას გადავცემ ბებოს. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თქვენ, ჩვენი და ბებოსი და გაჭირებულების გვერდში დგომისთვის. აი, როგორც ნახეთ კადრები, რო გავედით, ვიყიდეთ პროდუქტები, ვიყიდეთ ერთითვის მარაგი მედიკამენტების და სხვა დანარჩენი. ანუ ეხა ეს პიროვნება ალექსი, ცოცხალი ადამიანი, რომელმაც დონაციებით და თავისი კეთილი საქმით ამ საქმეში ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა. ალექს, უღრმესი მადლობა ძმაო, ვიცი რომ არ გიყვარს ეს კამერებთან რაღაც ესე, მაგრამ ვიცი რა, მაგრამ ანუ ყვარო ძმაო, აი სამაგალითო ადამიანი ხარ, ცოცხალი ადამიანი, რომელიც აი ჩვენს გვერდით გას და ყველაზე დიდი ნაბიჯი გადადგა ამ ბიჭმა, რომ ეს დღეს ვალია ბებოსთვის გაგვეკეთებინა. ორმეს მადლობა ალექს და შენგან ბევრი გვესწავლოს კიდე რა. ეხა კიდე ჩვენ უკვე ვალია ბებოსთვის უნდა შევიდეთ, შევიტანოთ ის რაც გავიტანეთ, რაც შევიძინეთ, რაც იმასკენ ცოტა ჩხარობთ, იმიტომ რომ ნაყინები გვინდა, როგორ შეგკვირდით ერთად უნდა ჩავთ მე ვალია ბებო და ვინც ვარ თაკ და ცოტა ტემში ვიზამთ ამ ყველაფერს და აქ არის სრული ინვენტარები, რაც შევიძინეთ. ხო, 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 ხო
ერთითვის მარაგი ბებო წამლების ყველაფერი რაც შეიძლება საჭიროებოდა ერთითვის გამალობაში სულ ყოფილად შევიძინეთ და მეტყვა ჯამთელა და კარგად გახარებულა ბედნიერად როგორც ოკიდოკი თქვა რომ ეს ჩემსგანო ეს ჩვენ ნაკინებინე ეს ფუცე მივთვი ყველა აი ვინც ვართ აქ ეს ბებო ჩვენ ხო დაყვიდილო ჩვენ თაერთა შეკამდე ნაკეს და ჩვენ შეკა და შეკამდე ნაკეს ხო დავა მოიცა გაგიხსნი ბებო მომეცი ეს გამომიგეს 425 ლარი. 705 ლარი გამოვიდა. გონიც უზუსტად თუ შევცდი დიდი ბოდიში თუ დავაკელი 800 ლარი შეჭამა. ეს 800 ლარი. ე, ნახე ბებო. ეს სახლისთვის, სახლის ფულისთვის. პროსტა, ანუ ამ იმიდან, ანუ ესე აიღეძმაო 800 ლარი და ის ასლანმა თქვა როგორც ნიკოშ გავიგეთ მეორე ქალბატონსაც მცირედიტაც გვინდა რაღაცნაირად ისე და ხო საჭმელ უყიდეთ რა ეს 200 ლარი მედიკამენტებისთვის და თუ რაღაცის დაჭერდება ძმაო მეორე ქალბატონს მეორე ბებიას პირველ რიგში პატოს ძალიან დიდი რესპექტი ჩემს ძმამდებარეობას ჩოქსაო შეკრულე მეყარ ხარ პატო ზეგანაც აღმოჩნდა იგივე სტრა აი ხო ძმა კენაც ვარ შაკო ანალოგიურად кайხარე ძმაო ალექს თქვენ ხო ფენომენალური ადამიანები ზანდებით რო თქვენც და თქვენც რო ესეთ საქმისთვის მოგვეცით გზა რო ჩვენ მოსურყავთ თქვენამდე დანარჩენს რა ვინმეს თუ რა იმეს თქვა უნდა დაამატებენ ბიჭებს და მოკლედ ეს ერთი ლამაზი დღეობით ქვეყანაში ისეთი ამბავია ხო ძალიან ბევრს უჭირს ნუ დასავლეთში ყველაზე ხათ ახლა მოგიხსენებათ რო ძალიან ისეთი სიტუაცია მაგრამ ჩვენ ახლა უპირველეს ყოვლისა იუთუბერებს ვახასიათებთ, ნუ არა მარტო იუთუბერებს, ახლა ყველას ახლა ვინც TikTokeria და ასე შემდეგ, ნუ მაგრამ იუთუბერებს ვახასიათებს განსაკუთრებით ჩვენი გამოწერების მიმართ პატივისცემა, აი დავის, რა ჩვენთვის არიან ისინი ყველაფერი რა. TikTok-ზე შეიძლება მაქვს ყავს ბევრი ფოლოვერები, მაგრამ იქ არ ვახცე ყურადღებას თვითონ პლატფორმაზე ვიზახი რა. და როდესაც ჩვენმა ფოლოვერებმა ჩაგვიყარეს ეს ვიდეო და მოგნიშნეს ზედ რეაგირების გარეშე ვერ დავტოვებდით რა არ გამოდიოდა იმიტომ რომ ჩვენი იმედი ქონდა იმ გამომწერებს ვინც მოგნიშნა ვიდეოს ხო ხთებით და გავამართლეთ რა გონი გავამართლეთ ჩვენი გამომწერების იმედები გავამართლეთ და ეგრევე წუპაკას გადავუგდე ვიდეო რომ ეგრევე წუპაკა მე დამიკავშირდა იმ დღესვე ესეთი ამბავია ვიდეომა ჩვენა და საქონოქმნო სტრიმები მოცხოთ რამოდენიმე დღე ბებოს ფული შეუგროთ როგორც ნახეთ სტრიმებზე როგორც ნახეთ და უკვე შედეგსაც ხედავთ სახეზე კიდევ ერთხელ ვისარგებლობ და უღრმეს მადლობას გადაუხდი თითოეულ მათგანს მიცვლელი მიიღო ამაში და უმორჩილესი თხოვნა იქნება რომ ეს ვიდეო გავცელოთ სხვადასხვა პლატფორმაზე იქნება სხვადასხვა საიტზე თუ სადაც შეგეძლებათ რადგან როგორც ამბობენ სიკეთე გადამდებია და უკვე სხვასაც გაუჩნდება სტიმული აკეთოს მსგავსი საქმე როგორც პატოსგან ავიღეთ მაგალითი შეიძლება ითქვას დღევანდელი დღის დასასრული და ეს არ არის ბოლო შემდგომ და შემდგომ კიდევ აგრძელებთ ამ ყველაფერს. უღრმესი მადლობა თქვენ და მაშინ დაგემშვიდობთ.